მაგესალმა ბიტკა გათივიზე. გასაოც არის ეროვნული სასკოლო საგანმანათლებლო თავისებურება. მაშასე პაპუა ახალი გვინეა. მსოფლიოს ყველა ქვეყანაში არ არის საოცილებელი იარო სპეციალური სასკოლო უნიფორმით. ზოგიერთ ადგილებში ტანსაცმლის ტარება სულაც არაა საჭირო. ინდოეთი. ინდოეთში მოსწავლეების მშობლები ძალზედ ნერვიულობენ თავიანთი შვილების გამოცდებზე. მათ ესმით, რომ ატესტატის ქონა გარკვეულ შესაძლებლობებს ხსნის, ამიტომაც ცდილობენ ყველანაირად დაეხმარონ თავიანთ შვილებს. გამოცდებზე და ხშირად შეიძლება დაინახოთ გასაოცარი სურათი, თუ როგორ ძრობიან ზრდასრული ადამიანები სკოლის ზედა სართულების ფანჯრებზე, რომ უკარნახონ საგამოცდო საკითხების სწორი პასუხები თავიანთ შვილებს. ინდონეზია. Им დროს, როდესაც თანამედროვე ბავშვის გაგდება სახლიდან სკოლაში არის ძალიან რთული, ზოგიერთ ქვეყანაში ბავშვები გადიან წარმოუდგენელ დაბრკოლებას, რომ დილაობით მიუსწრონ გაკვეთილებს. ერთ-ერთი მაგალითი არიან მოსწავლეები პატარა ზომის სოფლიდან, ლევაკიკიდან, რომლებიც გადიან ძალზედ სახიფათო დაკიდულ ხიდს, რომლის ქვეშაც გადის ძალზედ წყალუხვი მდინარე. ფილიპინები. ზოგიერთ შორეულ რაიონსაც არ აქვს ასეთი სახიფათო და ნახევრად დანგრეული ხიდი. ამიტომაც ზოგიერთ ბავშვს უწევს წყლის დაბრკოლებების გადალახვა, ისე როგორც შეუძლიათ. მაგალითისთვის შეიძლება მოვიყვანოთ ფილიპილენი ბავშვები, რომლებიც ყოველდღიურად დაცურავენ სატვირთო ავტომობილის კამერით მდინარეში, რომ მიაღწიონ სკოლამდე. კოლუმბია. ზოგიერთი ეგზოტიკური ქვეყნის მოსწავლეებისათვის სკოლაში წასვლა შეიძლება იყოს წარმოუდგენელი თავგადასავალი. Магалитат зогиерти колумбиели мосцавле მდინარე რიო ნეგროს გადალახვას 400 მეტრიანი საბაგირო გზით ცდილობს. ეს ძალზედ სახიფათოა როგორც ბავშვისათვის, ასევე ზრდასრულისათვის, მაგრამ სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს. ინდოეთი. ინდოეთის ქალაქ მუშიდაში არსებობს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უცნაური სკოლა. იმის გამო, რომ არ არსებობს ნორმალური სახელმწიფო განათლება, მიყრუებულ ადგილებში მცხოვრები მოსახლეობისათვის სამასწავლებლო საქმიანობის ხელი მიჰყავს ბავშვებს, რომლებსაც განათლება მიიღეს სხვების დახმარებით. ეს სკოლა დააარსა 9 წლის ბაბარ ალიმ. მან პატარებს ასწავლა ისრისი სწავლაც მან მოახერხა. სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებაში მოგვიანებით მას შეუერთდნენ სხვა ახალგაზრდებიც. შვედეთი. შვედეთში კი არსებობს 30 საგანმანათლებლო დაწესებულებისგან შემდგარი ქსელი, რომლების შექმნა ორგანიზაცია ვიტრამ. ისინი საერთოდ არ გვანან კლასიკურ სკოლებს, იქ არ არის მკაცრად დადგენილი ცხრილი, საშინაო დავალებები და დიდი დატვირთვები. ინდოეთი. კიდევ ერთი სკოლა, რომელიც მოწყობილია ღარიბი ბავშვებისათვის. ის მდებარეობს ქალაქ ნიუ-დელის საავტომობილო ესტადაკადის ქვეშ. რა თქმა უნდა, აქ არ არსებობს არანაირი სისტემური და ხარისხიანი სასკოლო განათლება. კეთილი ადამიანები ასწავლიან ბავშვებს წერა-კითხვას, თულას და ინგლისურ ენას, უნარებს, რომელთა გარეშეც რთულია გახდეს საზოგადოების სრულფასოვანი წევრი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.